არაფერი არ დავირგებია. და ჩვენ არაფერი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი იცავდნენ ძალიან თუნდაც მე ასე ვფიქრობდი. ჩვენ არაფერი. და მათი უფლებები იყვება ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობდი. ამის მიმართ თუ რაღაც ცას გამოთქვავენ ან თავიანთ თავს მომგონი კონდათ ამის უფლება. ნაირად. როგორც ქართული მედალიდან გამომდინარე, არანაირად არ უნდა ჩატარებულიყო. Ardı çatları buldu. Ardı yeni çatları, ardı kurdu. Evet, ömrüm es uygulaması daç vaze metad kaldı. Popularizasyonu yasam kolladı. Çemi yazdı. Solidar oba onda gamu oku etkide bina. Ro egari avad opoba. Da ara arçe var. Ara. Da ara çmakta imas rekuşu yapasın. Darbe yazdı. სწორად მოიქცნენ რა დაარდიეს ჩემს. სწორად მოიქცნენ, ხო, მაგრამ მე მგონი საეკლესიო კლუბი არ უნდა გამოსულიყო. ჩემი აზრი ასეთ. მეციკო. ვერ ასეკეთებს. ვარბი. როგორ? ქონი აზრი როგორია? აი, ჩემი აზრი გასაგებია. რატო? რატო? ესე თქვა, რამდენად სარგებელს მომტანია ეს ყველაფერი? ასე დაარბია? თვითონ ფაქტი დარბების კარგი არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ გაგება შეიძლება. უნდა ჩატარებული ყო თუ არა საქართველოს სექსუალური უმცირესობის. არა, არადია, რა თქმა უნდა არა. მიყავი. გასაკეთებელი. დარბეს და რას ვაკეთებია თავსდები რას გავაკეთე. არ ვარ ბევრი ვერდევე ცეთო რა მე. ეს ცოტა სხვა ცივილიზებული მეთოდით უნდა მომხდარიყო, მაგრამ აი რაც შეეხება სექსუალური და არასე აგერ საფრანგეთში რა ხდება ჩვენზე განვითარებული ქვეყანა. ხალხი გამოსულია და ერთმანეთს უყვა, ჩვენ რა გაუკვირდეთ, ვერ გავიგე.